შენ აბანოს ფული გაქვს? არა, რა დედაბაცით მინდა ვიყიდო და. მერე? დედაბარში. ზედა პარსი? ბაზარი არ არის, ახლა არ მოგცემ. 2 ლარს მოგცემ ისე. აბანოს ფული ხო გაქვს? ხო. ტრუსიკიც იქიდან დაითრევ. აჰა, შენ მაიკა და აჰა შენ შარვალი. ეს მაიცა პარკში ჩადევი მერე ყველაფერი. ხო. ჩადევი ეს პარკში. ხო. წამო ახლა შარვალი და ეს ტრუსიკი და ნასკი დავითრიოთ. რომელი გინდა ტრუსიკი? ეს არის პატარა აი ნასკია. ეს არა, ეს პატარაა ხო? არა, კაი, შენი ზომა. მართლა შენი ზომა. აა, წეი. აიღე ეს ნასკი. ტუტიკი? მე ტუტიკია ეგერ შენ ეს უკანაა ტუტიკი. მოცა. აბა რომელი? რომელიც კაია იმას მოხდე. შენ. ეს არა, ეს ეს არა. ე დამიმატე ეს 2 ლარი რა დედა. დავმატე დედას გაფცე 2 ლარი. არა. ხუთი მიეცი მაშინ. დედას გაფცე მიეცი ხუთი. რა იყო რა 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 იყო. გეყოპა? არა, ეს მაგას ხუთი იმას უნდა, რა ქვია, აბანოს ფული უნდა. კაი, კაი, კაი ხა და დამჭირდა აბანოსი რა. მე რა იყო რა გეჭინო საზოგადო. რა იყო მიდი რა. დედაბაცით მიყიდე რა. ზედა პარსი? ა 2 ლარი და კიდე ეს. რა გენახვალე ჯიგას. გე ჯგუფში. გავედი რა. მიდი დამიმატე რა ეს 2 ლარი რა. დავმატე შენ ჩატლახო 1-2 ლარი რა ჭირს ა? არ შეიძლება. მიდი. ა გენახვალე ჯიგას. აი აი კაცი. გავედი აბა. მიდი ახლა დაიპარსე, დაიბანე. თმებიცაც ჩაიცვი სუფთა და ჩემთან გელოდები ისევ. მოხვალ აქ და კიდე რაღაცეები უნდა გაჩქონ. ე წოფლი მაჩუქე რა. მიდი ჩაიცვი ჯერ, მოდი და მოდი. 2 ლარი კიდე მაჩუქო ვინა ქამა რა..